ნეტახი ტალაძეს დაკისრებული ჯარემის გადახდის ბადაკი დღეს ამოეწურა. შესაბამისად დღეიდან იწყება იძულებითი აღსრულების პროცესი. აღსრულების ეროვნული ბიურო ამ ეტაპზე არ აკონკრეტებს იძულებითი აღსრულების ფორმებს. შეგახსენებთ, ტალაძის საბანკო ანგარიშები პროკურატურის შუამდგომლობის საფუძველზე თბილისის საქალაქო სასამართლომ 26 ივნისს დააყადაღა. 10 აგვისტოს კი აუდიტი სამსახურის ოქმის საფუძველზე თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით პირადი ანგარიშიდან ნაღდი ფულის დატანის და მისი ქართულ ოცნებაში გადარეცხვის მოტივით ტალაძე 17 მილიონ ლარამდე ოდენობის თანხით დაჯარიმდა. ჯარიმის აღსრულებლო საფასურის სახით კიდევ მილიონზე მეტი ლარი დაემატა. ამასთან ტალაძეს უძრავ მოძრავი ქონება, მათ შორის ავტომობილები, საბანკო ანგარიშები და კომპანიები 100%-იანი წილი დაუყადაღდა. იგივე მოტივით ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ივანიშვილი 21 მილიონამდე ლარით დაჯარიმდა. ივანიშვილს ჯარიმის გადახდისვა და დღეს ღამის 12 საათამდე ეწურება.